აი გაიგეს რომ ჩამოვედით გიორგი და აი ზედ მაყრის თავზე. მოდი შვილო, აბა რამდენი ხანი. სად იყო ეს გოგო? აქ არ იყო კაცო, რა გემტრედება შვილო, დაინახე. მტრედებს საჭმელს და მე მშიერი დავდივარ. მომეცი ერთი ორი წალი მაჭავი. მოდი შეუპატრონო, მოდი. არა და რა კარგი სახის მტრედია შეხედე, მაგრამ უზრდელი ხარ. ერთს რო იღებ, ხო, მეორეს ნუ ყაიდე პირში. შენი ჯიშია წაღდეს. უნდა დავანგრიოთ იტალია. წამოდი შვილო, ეხლა მეტი დრო აღარ. მოიცა დამრჩა კიდე. არა უშავს მშია, წამოდი. წამოდი. გიორგი, აბა შენიც ყოველთვის ნატრულობდი შვილო, ამას რო აი აქ მდგარიყავი და ვისაც გაჭირვება აქვს და ვისაც რთული ცხოვრება აქვს გამოვლილი, დაცხები. მოვედი ღმერთო, მოვედი. შენ გადმოხედე და კალთა გადმოაფარე ციალას, რევაზის ერთგულს, ჩემ მეზობელ ნუნუს, ლამზილას, ნუგზარას მას რა ქვია გოგო? ნოდარი. ნოდარი. ნოდარის კიდე არ იმსახურებს, მაგრამ არა, არ იმსახურებს, მაგრამ მაინც დალოცავს. ყველაფერი ეთერი, ნანა, მზია, თინა და მამიდაშვილი ჩემი ისიც მიაყოლე. ო, შენ არ იმსახურებს. არ იმსახურებს, არა, არა, შარშა რო ჩახვედი და პასუხი რო არ გაქცა. არა უშავს, მაგას ძლევი და არა, მაგან შარშა შენ პასუხი არ გაქცა, ძაღლათაც არ ჩაგაგდებ დალოცვის ღირსიც არ არის. ყველას მოგმართავ ღმერთო, სულ ყველას გადმოაფარე შენი კალთა და მარი ემ ბორიან გოგოსაც იქნებ გაათხოვო როგორმე რო დავისვენოთ ჩვენც დავისვენოთ. ბოლო ხათუნას ჯორჯიან ტური აამაღლე და ავტობუსები აავსებენო. გაავსე. ოთხი ავტობუსი ყავს გაჩერებული, ოთხივე რო აივსოს. ოთხი ცოტაა, ხუთი ან ექვსი. მეხუთე დაამატოს მერე დავამატებ. ისე რომ ჯორჯიან ტური ისე უნდა ამაღლდეს, რომ აი მას ასწდეს. დასკდეს, დასკდეს შულზე რო დასკდეს. სად არის ეს გოგო, კაცო? სამი დღეა დავეძებ, გული ნასკებში გამეპარა. სად არის? ვერსად ვერ ავნახულობ. თათია! გესმის ჩემი ხმა? არა, არ ესმის. სად არის ალისი? თათია! მოდი! თათია! აქ ვარ ძია! აქ ვარ ძია! მოდი, ჩამოდი, ჩამოდი, შენ გეძებ, სად დადიხარ, რა დაწოწიალობ, ჩამოდი. გიორგი, წამოდი კრუასანი მოგიტან. არ მინდა, გამანებეთ თავი. რატო ყველა მჭამა და წამოდი, წამოდი. არ მინდა, არა, სახე მაქვს გაყინული, აღარც კრუასანი მინდა, თქვენ ხელში აღარაფერი აღარ მინდა, სიცოცხლე აღარ მინდა. რა, ჭამე. არ მინდა რო გეუბნები. ერთი კრუასანი. არ მინდა რო გეუბნები. რატო? არ მინდა. არ გადადის, არ გადადის, არ მინდა. რო გეუბნები, არ მინდა. ხო უნდა მიხვდე, ხო უნდა გაიგო. რაც მაყვირებ ამდენ ხანს? გამიღეთ რა. რა ნახე, გალო, შენ კიდე რითი ვერ გააღე, გამოდი. მიდი, ადი, ადი! ნერვი აღარა მაქვს ამათ ხელში. ნერვი! აი ხლა ხო ვართ გიორგი შვილო, იტალიაში ვართ კომოზე. და მაინც ბანკის ვალებზე ვფიქრობ საქართველოში თვეში რამდენი მეჭრება. ბევრი გეჭრება? ძალიან ბევრი მეჭრება შვილო. რამდენი მაკანკალებს, აი ეხლაც დაახლოებით რამდენი ეგ არ ეგ არავინ არ უნდა იცოდეს რამდენი მეჭრება. აი ეგ უნდა დაჯდე, წამოიღო ვალაკორდინი 4-5 აბი დღეში. წამოღებული მაქვს დილით დალიე, დილით უნდა დაჯდე და იფიქრო ვალებზე. თან აი ესე წყალს უნდა უყურდე, წყალს უნდა გაატანო შენი დარდები და ვალები და ყველაფერი. მეტირება თან მაკანკალებს. რა ვქნა ხე, ცხოვრება მოიტანა ეგეთი, ამ ბანკებმა შეჭამეს ხალხი, ხალხო. მაკანკალებს. მაგათ არ გაუთენდეთ ხვალინდელი დღე, ხალხი შეჭამეს, დაანგრიეს, გამოღრნეს, რაც არამე ძვალი ქონდათ, გამოაცალეს და ატყავებული ხალხი დარჩი, პირდაღებული დარჩა. რა აი ამ ხეებსაც ბანკის ვალები ამ ხალხმაც რა ქნან, აი ეს აი ბანკი აი ესე ატყავებს ხალხს, შეხედეთ როგორც ეს ხეებია გატყავებული. ვეღარა მოძრაობენ, ეტირებათ, ნახე ხეს თავისით მოსდის წვემლი და რა ქნან მითხარი, აი რა გააკეთონ? არსებობა რაღაცა ისე ხო ყველას უნდა არა, რაღა უნდა ქნან. აი ესე გამოვედით, გამოვიდეთ ხოლმე. თა რაღაცნაირ ვირუსია, პირი გამეყინა. მერე წამალი გვიწევს. პირი გამეყინა, გაიგე და ცოტა რაღაცა ვერა ვარ თავი, აი კისერი მაქვს გაჭიმული. გაჭიმული, წამოდი შვილო, წამოდი, ნერვი უკვე აღარა მაქვს. აი ეგ სად მომიყვანეს ხალხო? ტყე პარკში სადღაც დავიკარგეთ. დაინახე იქიდან მაიმუნი მორბის, იქიდან ბიზონები ამორბიან. მათ სულ ხავსია, შეხედე თათია, სულ სიძველია, სულ რაღაცა. აქეთ ხმა მესმის. ზეზვა მზია, აქა ხართ. გამეცით პასუხი თუ აქა ხართ, მოვედი უნდა წაგიყვანო. არა, აქ არ არიან, ცოტა ზემოთ არიან. ნახე, იები, თათია. იები, შვილო. იები. გენაცვალი მრავალს დაესწარი, მრავალ აღდგომებს. შეხედეთ რა ყველაფერი ნატურალურია. რა კარგი ბალახია. მიირთვი, მირთვი. უნდა ვძოვო, რა ვქნა, ვისაც რა უნდა ის უთქვია. აი ეს ბალახი უნდა გავძოვო. სამართალთან სახლში წამოვიდეს. იო. ხო, გიორგი, მოდი რა. ნახე ბიჭო რა ლამაზი ცუგაა, საყვარელი. ეს ცუგა არ არის შენ ეს არის ლოპოკი. არა ბიჭო, ძაღლია. როგორი ძაღლია? ეხლა ეს ლოპოკიაა, ძაღლი არ არის. რა ძაღლია, სადა აქვს ფეხები ერთი მთლიანი ფაშია. ორივე. დეიდასამი. ვაიმე, სხვანაირი ჯიშის ძაღლია ეს, ვერ არის ეს. არა, აი მაგ ნახე როგორ აგავს ბიცონა შენი იამზეს კოალა. კოალაა ეს? ეს არის ლოპოკინა და ეს არა, ეს არის კოალა, შეხედე რა საყვარელია. აბა ეს რა არის? არა, ან მე ვერ ვარჩევ, ან შენ ვერ. ეს რა არის? ეს არის კუ. ეს კუ არის ბიჭო? კუ არ არის ეს ხალხო, ამას რა ქვია? მე ქვია ბიჭო? მაგრამ ეს კოალა ძალიან საყვარელია, შეხედე. ნახე როგორ იყურება დედა, როგორ აგავს ბიცოლამის, როგორ აგავს. როგორ აგავს. სად მომიყვანეს ხალხო, გზაკვალი დავკარგე. ცალი ფეხსაცმელი მესამე კაი გვიპოვე. სადა ხარ შენ? გიორგი, ხარ? მე მგონი კომოზე კი არა, ასე მგონია რომ სადღაც სათაფლიაში მღვიმეში ვარ, ვარძიაში ვარ. ვარძიაში ვარ და გეძებდი წეღან და სად იყავი? აი იქ რო დადიხარ ღობე ყორე რო აქ რო ჩავარდე რა. აი ამ იხუმმა გამიტაცა. ამ იხუმსა ბრალი არაფერია რო ჩავარდი, აი იქ რო ჩავარდი. ეს მე მგონი ბაღიდან გამოიქცა. არა, დედას ეძებს, დედას ეძებს, შეიძლება. ძალიან უხასიათო დედა ყავს ამას. ძალიან უვორგისი. მამას აგავს, რამხელა ნისკარტი აქვს, შეხედე, ამათ ჯიში აქვს დიდი ცხვირები. ვისი ხარ შინა ლამაზო? აბა მოდი მელაპარაკე, მითხარი შვილო, არაფერი დამამიალო, თუ გავიწროვებენ ოჯახში თუ არ გაჭმევენ, ყველაფერი თქვი, არაფერი არ დამალო. როგორი კარგი თეთრი ბეწვი აქვს. ისი ამის ხორცი არ მეჭამია, ხო არ წამოვიყვან. მოდი წამოვიყვან. მოდი წამოვიყვან, რა იცი რა ხდება. წამოაბა ჩემო ლამაზო, ისე მოგაგლიჯავ. დაინახე როგორ კიდე დიდ გულზეა. მოდი. ნახე, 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 ნახე. უი, შენი ჯიშია ძაღლდეს აჰა. მოდი. კუ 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 კუ. არა, არა, ეს სანდო არ არის. ეს სანდო წადი გიორგი ანტური გელოდება. წამოდი, ჯურია, წამოდი, რაც უყურებ ისე. ვიდრე თათია შვილო, აი, უნდა წამოიღო ეს საგზალი და საერთოდ ზღვის პირზე ადამიანს შივდება. აი, თან ზღვას უნდა უყურო და თან უნდა ჭამო. თან ვალებზე იფიქრო. თან ვალის კაცო ეშველება, მთავარი ჩვენ კარგად ვიყოთ. ყველაფერს ეშველება. მთავარი ჯანმრთელობა, მიდი შვილო. ისი რასაც გიყურებ ძალიან კარგი მადა გაქვს და გენეტიკურია ეს გენეტიკა მაქვს მამის მხრიდან. დედა არა. იმიტომ რომ ვერ აჩერდები. რაც წამოსული ვარ სულ ჭამ. რას გაჩერდები ამათ ხელში შეხედე. რას გაჩერდ მგლებივით არიან ხო ხედავ. გიორგი ბატი გადმოდივარ და პირიდან. ეს ბატის ხორცია? ხო. ის ბატი ხო რა წეღან რო წამოგვიყვანეს. არა ყოფილა, მივტრიალდეთ. ბატია, უი არ მიყვარს ბატი და სულ უნდა ეს ბატია? ხო. არ მიყვარს. ბატს მე ვერ ავჭამ. ბატი იქნებ სხვასაც უნდა. ბატს ვერ ავჭამ. არ უნდათ ამათ დიეტაზე არიან, გეყოთე ხო რასაც ჭამდი. არ შეგარგებენ, აჰა! მიეცი. წვიანი გოგო ხარ, მე ყოველთვის მჯეროდა შენი. არა, მე ძალიან აი ეს აზრები საიდან მოგვი? აი არ ვიცი, სიზმარი მარა ბაი რა იცი? სიზმარი ვნახე გუშინ. რომელ საათზე? 10-8 აკლდა. სად წადი ეხლა 10-8.